შემოდგომის ყვავილები, მხატვარი ქეთი იაშვილი, შექმნის თარიღი 2002 წელი, ზომა 180-ზე, მასალა ქაღალდი, აკვარელი. ნამუშევარი ვერტიკალურია, ნახატზე გამოსახულია მრავალი ფირუზისფერი ლარნაკი, რომელიც დგას ზედაპირზე და მოიცავს მთლიან სივრცეს. ლარნაკის ზოგიერთ ადგილას შავი ხაზებითაა გამოკვეთილი. ლარნაკში მოთავსებულია მრავალფეროვანი ყვავილების თაიგული, ფოთლები და ღეროები თავისუფალი და ზოგჯერ გამოუკვეთავი კონტურებითაა მოხაზული. ყვავილები ძირითადად ყვითელი, ნარინჯისფერი და წითელი ფერებისაა. შიგადაში კი ჩნდება მწვანე და ლურჯი ელემენტები. შავი ხაზები გამოყოფს ყვავილების ფორმებს, ზოგან მკვეთრად, ზოგან კი ნაწილობრივ იშლება ფონის ფერებში. ფონი ძირითადად თეთრია. აკვარელის ტექნიკა იძლევა რბილ გადასვლებსა და ფერების ბუნებრივ შერევას, რაც ზოგან აჩენს ბაცი, გამჭვირვალე შრეებს, ზოგან კი ინტენსიურ მკვეთრ მონაკვეთებს. ზედაპირი, რომელზეც ლარნაკია მოთავსებული, ძირითადად მოიცავს ყავისფერ, იისფერ და შავ ტონებს, რაც ქმნის ჩრდილების, ხაზებისა და სტრუქტურის შთაბეჭდილებას. აკვარელის თავისუფალი ფუნჯის მოსმით შექმნილი გადაფენები ზოგან გამჭვირვალეა, ზოგან კი მკვეთრი. ფერები ბუნებრივად ერევა ერთმანეთს, რაც ზედაპირს აძლევს მოძრავი, არაერთგვაროვანი ტექსტურის შეგრძნებას. აუდიოდესკრიფცია მოამზადა მარიამ ბეკოშვილმა. ახმოვანებს მარიკა ბარბაქაძე. დესკრიფციის კონსულტანტი თიკო ბეკოშვილი. მედია პოზიტივის ლოგო.